მოგესალმებით ჩემო მეგობრებო. Taros arxis stumrebo, taros arxis gamomtserebo. Ჩვენ ვიმყოფებით taros arxse, რომელსაც თქვენთვის გაიშლება აი ეს ორი ლურჯი და წითელი დასტა, ჩვეულებრივი კარტის დასტა, რომელსაც აქვს ორი მნიშვნელობა. ერთი ითავსებს taros მნიშვნელობასაც და თვითონ თავისი საკუთარი მნიშვნელობაც აქვს. Და ძალიან მიყვარს ეს. Lurgi dasta, რომელსაც უფრო ვეკითხები ხოლმე ისეთ საკითხებზე, აი წყალქვეშა დინებები, რაც არის ჩვენთვის დაფარული, მიუცნობელი, შეუცნობელი. Და წითელი კი უფრო პოზიტივზე ვამახვილებ ყურადღებას. Მაინც წითელი ფერი ცოტა ისეთი საზიმო და მხიარული ფერია. Წინასწარ არ დამიგეგმავს ნამდვილად რაზე უნდა ვისაუბრო, მაგრამ მთავარი არის ერთი, რომ ტაროს უყურებს ძირითადად ადამიანთა ის ჯგუფი, ვისაც აინტერესებს თუ როგორ იქნება მისი მომავალი, რა იქნება, როგორ იქნება, რამდენად ბედნიერი მომავალი იქნება ადამიანს, რამდენად დააღწევს მალე თავს ამა თუ იმ საკითხს, ამა თუ იმ პრობლემას. Ეს შეიძლება პირადი საკითხები იყოს, შეიძლება ჯანმრთელობის საკითხი იყოს, შეიძლება ფინანსური საკითხები იყოს. Moglet, uam ravi problem, randini adamieni cari imdini problema aho. Modi ce vegit hotaba. Dar cit videos bolom de mi uret mis mine, ce libat kven tvizi gosez informația, ce libat kven ze rezonirdez, ce libat kven dagih marut es informația. Citeli dasta. Vegit hebit. Aradjer. Ჯერ ლურჯ დასტას ვეკითხებით. Შეგახსენებთ, რომ მომზადებელი ვარ აბსოლუტურად სპეციალურად, რომ აი სპონტანურად რაც წამოვა, ხო? Აი რაც წამოვა სპონტანურად, აი იმ თემებზე ვისაუბრო. Მე ახლა უკვე ძირითადად ვიცი თქვენ რაც გაინტერესებთ, თქვენ ყველას გინდათ, რომ რაღაც ახალი დაიწყოს თქვენ ცხოვრებაში, რომ ეს ძველი, დამთრგუნველი, სანერვიულო სიტუაციები დარჩეს წარსულში, ხო? Აბა ვნახოთ. Როგორ ხედავთ თქვენ ეხლა? Როგორ ხედავთ თქვენ ეხლა აი ეს კარტი? Ეს არის პოკერის დასტა, ჩვეულებრივი პოკერის დასტა, რომელიც აი თავისი მნიშვნელობებით გავს ტაროს. Ну მე ეხლა ვიცი უკვე რომელი კარტი, რომელი ნიშანი გავს ტაროს ამა თუ ნიშანს. Აი მაგალითად სამიანის გული. სამიანის გული, ეს არის ტაროში სამის თასები. გრძნობებთან არის დაკავშირებული. Კარგით, როგორ ხედავთ თქვენ ახლა? Რომ ნახოთ თქვენ ფარულ მხარეებს, თქვენს სევდას, თქვენს როგორ გითხრათ, აი ძალიან ისეთ დაფარულ გრძნობებს, რასაც თქვენ არ ამშყავნებთ, არ აჩენთ, ხო? Აი ფიქრობთ, გამძიმებთ, ხო? ერთგვარი სიმძიმეა თქვენი სული სიმძიმე. Მოდით ნახოთ, როგორ ხედავს ამ სიმძიმეს ლურჯი დასტა. Ხუთიანის კვერთხები. Ну აქ ჩანს ფიქრები. Ფიქრი ჩანს აქ ზოგადად. Ვნახოთ აბა გვერდით რა არკანია მოუვა. Იმის მიხედვით ვიტყვი თქვენ რაზე ფიქრობთ. Რაზე ფიქრობთ? Პირად ურთიერთობაზე, შეხვედრაზე. ნახეთ? Შეხვედრაზე ფიქრობთ. Ურთიერთობა, რომელიც აი რა თქვენ ვერ კითხვის ნიშნებია. Როგორ გაგრძელდება, როგორ იქნება, როგორ დადგება თქვენს გვერდით, ფიქრობს თუ არა, გადმოდგას თუ არა ნაბიჯებს და ასე შემდეგ. Მოკლედ გაურკვეველი, ჩამოუყალიბებელი, გაურკვეველი ურთიერთობა. Ვნახოთ თქვენი დამოკიდებულება ამ სიტუაციის მიმართ, თქვენი როგორ გეხართ თქვენ ამ გრძნობების მიმართ. შეხვედრა გინდათ, ექვსიანის გული. გზა ჩანს, გზაზე ფიქრობთ. Ba vnachot es gza, am gzaze, rogor pikrops is. Tken kho pikrops chekhvedras. Aba vnachot is ras pikrops shvidianis tasebi. Shvidianis tasebi. Ver mogatqobt da ver getqit rom rogor tken pikrops ise pikrops isits. Ara. Is upro otsnebebshia, nu ragats titkos daprinas, nu ragats nairat aris. Არ არის ჩამოყალიბებული, გესმით? Არ არის ჩამოყალიბებული თქვენ აშკარად გინდათ შეხვედრა. Კი ბატონო. Ნახოთ თქვენი შეხვედრის პერსპექტივა. ცხრიანის მონეტები ჩანს. ცხრიანის მონეტები ტაროში ნიშნავს
რომ მარტო ხართ, რომ განიცდით ამ მარტოობას, ხო? Აი თქვენს ეხლანდელ მდგომარეობას აი ასე ხედავს ლურჯი დასტა. Მოდით ახლა შევხედოთ პოზიტივებს. Რა პოზიტივს კითხულობს წითელი დასტა? Აი ამის პარალელურად. Შევეკითხოთ, მისი გრძნობები თქვენს მიმართ. Აი ეხლა, ამ ეტაპზე, თუნდაც დღეს, რას ფიქრობს თქვენზე? Როგორ არის განწყობილი? Მისი მონატრება თუ არ მონატრება? Როგორ ჩანს? Ნახოთ. Ისევ ამოვიდა ოცნება. Ისევ ამოვიდა ოცნება. Თქვენ წარმოიდგინეთ, ეს ადამიანი ოცნებობს რაზე? Ნახოთ აბა რაზე და და ამაზე. Ამ ვიღაცა ქალბატონზე. Აი აქ ჩანს, აქ ჩანხართ ალბათ თქვენ ხართ ეს, ხო? Და მის მონეტები ჩანს. თქვენ ხართ ეს, ოცნებობს თქვენზე. Ანუ თქვენზე, თქვენთან შეხვედრაზე ოცნებობს, ხო? ესეც კარგი ამბავი. Რატომაც არა, თქვენ ხომ ეს გინდოდა ზუსტად რომ ეს გაგეგოთ. ეს ადამიანი ოცნებობს თუ უნდა, მოკლედ, სურს თქვენთან შეხვედრა დღეს, აი ამ დღეებში. Ვნახოთ ახლა შევეკითხოთ ისევ ლურჯ დასტას. Რა უშლის ხელს? Რა უშლის ხელს ამ შეხვედრას შევეკითხოთ. Რა უშლის ხელს ამ შეხვედრას შევეკითხოთ აბა. Ესე იგი, გამოიკვეთა პირადი ურთიერთობის საკითხები. Რამდენადაც უფრო გულის თასები ამოვიდა. Რა უშლის ხელს? Დაოჯახებულია? Დაოჯახებულია. Დაოჯახებულია, ის უშლის ხელს თქვენ შეხვედრას, მაინახეთ. Დიდი ბედნიერი არ ჩანს თავის ოჯახში, მაგრამ ყოველ შემთხვევაში უარსაც ვერ ამბობს თავის ოჯახზე. Ну, როგორც წესი წარმოიდგინეთ, ახლა მამაკაცებს, დაოჯახებულ მამაკაცებს უჭირთ აი ამ დროს გადაწყვეტილების მიღება. Არ უღირთ ოჯახის მიტოვება. Რაც არ უნდა აი დისკომფორტი ქონდეთ მეუღლეებთან, მაინც უჭირთ ოჯახის წენინება, ასე ვთქვათ, და მეუღლის წენინება. Აი ეს ცოტა ჩემთვის გაუგებარია, მაგრამ ესეა. Ვნახოთ აბა თქვენი განწყობა ამ სიტუაციის მიმართ. თქვენი განწყობა ამ სიტუაციის მიმართ შევხედოთ. Ну, რა თქმა უნდა, თქვენ არ გსიამოვნებთ, რვიანის ხმლები ამოვიდა, აი ნახეთ, რვიანის ყვავი. Ეს ტაროში არის რვიანის ხმლები. Თქვენ შეგიძლიათ პარალელურად ისწავლოთ კიდევაც მიმდენ ახსნებს, ახსნას ვაკეთებ აქ თითოეული არკანის ახსნას, რომ თქვენ უკვე ამდენ ხანს უნდა იცოდეთ თითოეული არკანი რას ნიშნავს. რვიანის ყვავები. ეს არის სიტუაცია, როცა ვერაფერს ვერ შველით აი ამ მდგომარეობას. ვერაფერს. Არადა ეს თქვენი დარდია. Გინდათ რომ რაღაცნაირად დაიცრას, გინდათ რომ რაღაცნაირად თქვენს გვერდით იყოს, მაგრამ მის სურს უკან ოჯახია. Ვერაფერს ვერ იცავთ. Აბა ვნახოთ, რამდენად არის მზად ეს ადამიანი, რომ უშოთ თქვენი გულისთვის მიატოვოს ოჯახი. Აბა შევეკითხოთ. Დღეს ოჯახის გარეშე და მისი ცოლის გარეშე ეს ადამიანი თამამად ფეხს ვერ დგამს. Აი დღეს ესე ხედავს. Აბა ვნახოთ. Მისი სურვილი, რომ ოჯახის წინააღმდეგ გადადგას ნაბიჯი, მისი სურვილი. ხუთიანის კვერთხები ჩანს, კი ბატონო, ეს არის ურთიერთწინააღმდეგობრივი არკანი. წინააღმდეგობაშია ეს ადამიანი. წინააღმდეგობებს უწევს თავის თავს, ოჯახს, კონფლიქტში, აი ისეთ თავისუფლებას მოკლებულია ეს ადამიანი. თავისუფლებას მოკლებული, რასაც ქვია, იმიტომ რომ ოჯახია. Ოჯახი ეს უკვე აღარ არის ის თავისუფლება. Და ეს ადამიანი ამას აცნობიერებს, მაგრამ ვაი რომ თავიდან ვერ გააცნობიერო, რომ შეიძლება ასეთ სიტუაციაში ყოფილიყო და შეყვარებოდა ვიღაცა და აი მოკლედ ვერ ეგუება რა, თავისუფლების დაკარგვას ვერ ეგუება ეს ადამიანი. პასუხისგებლობა აქვს დიდი, მაგრამ თავისუფლების დაკარგვას ვერ ეგუება. შვიდიანის მონეტები. შვიდიანის მონეტები ჩანს აქ.
და ცხრიანის კვერთხები. Ai zustat, ai șvidianis monete, bideți hrianis kvertchebi, nehet. Hrianis kvertchebi, situația roțadamien, tavis atgeba arunda, rom gadat gaz nabijebi. Tavis atgeba arunda, madamien, șerti, culile bebi se șinie. Culile bebi, culile bebi se areșinie, mat, vințari vașcați. Agra, madamieni, romeți emurcileba, ragața situațieps. Imas is ucanihevs, oltis da, oltis picrops rom, farșemitslia, mokletesia. Arada e situația, tkventan urtirtoba, tkventan martlats gargatarida, tkven orivertat martlats gargat krsnoctas. Kargit, modit ehla shevegitot, kargi, kargi, perspektivebi. Ra perspektivebi arsebobs amurtirtobashi da tu amurtirtobashi ar arsebobs. Mașin ცალკე თქვენზე შევეკითხოთ. Პერსპექტივები აი ამ ძველ ურთიერთობაში, რომელიც ინერციით გადმოდის წინა წლიდან. Ორიანის მონეტები, ეს არის მოჯადოებულ წრეზე ტრიალი, მოჯადოებული წრე, რომ აი ამის გარღვევა რომ არ შეგიძლიათ არაფრის, აი უკეთესი, უკეთესის ვარიანტი რომ არ ჩანს, გესმით და ნახოთ Deah, დაოჯახებას ხელს უშლის, ცხრიანის ხმლები, დაოჯახებას ხელს უშლის, რა თქმა უნდა, ცხრიანის ხმლები, ეს არის კოშმარული სიტუაცია და დესტრუქციული ძალა. Დესტრუქციული ძალა, რომელიც ძალიან უშლის ხელს ამ ურთიერთობას, მინდა გითხრათ. Ეხლა, ამაზე მეტი რა უნდა გავაგრძელო. Მოკლედ, ამ ურთიერთობას, როგორ გითხრათ, Ara aqs ra perspektiva ara aqs da es tkvencitsits. Tkvencitsits rom shorgzadze ver gaprindeba es urtiertoba. Imitom rom aris ak ojakhis problemebi da ojakhebuli mamakatsis mkhridan borgilebi da ai eseti chaketiloba. Modit ekhla shevekitkhot tkvenze piradat tkveni piradis sakitkhebi. Tkveni piradi sagitkhebi da shevekitkhot lurj staros. Rogor khedavs magatat mimdinare tsels tkvens pirad sagitkhebs. Tkvens pirad sagitkhebs rogor khedavs. Tskhrianis monetebi chans. Adamiani romelis martoa, magram samagerot finansurat umartlebs gadasarevat. Ak kidev chans eseti grznobebi romelis are tkbil mtsare, ragatsa eseti tan rom ძალიან ხიბილიანია, ძალიან მომხიბლელია რა ეს და ძალიან მაცდურია ეს ურთიერთობა, რომ უარის თქმა გიჭირთ. Მაგრამ თან მარტოც გრძნობთ თავს, მარტო ხართ, მოკლედ ამ ურთიერთობას აგუჭებს აი ეს ქალბატონი. აი ეს ქალბატონი, რომელსაც პირადი თავისი ცხოვრება არ გაჩნია. Შეიძლება ეს იყოს იმ თქვენი პარტნიორის მეუღლე, არ არის გასაგვირი. Რომელიც არის უბრალოდ გაბოროტებული თავისი ქმრისგან, თავისი პირადი ცხოვრებით არის გაბოროტებული და ცდილობს რომ თავისი ქმარი ყველანაირად შეზღუდოს. Ასე ვთქვათ, ამ ადამიანს, ამ ქალბატონს აქვს ბერკეტები, იმით ის არის ცოლი. Და რა თქმა უნდა, ცოლს უფრო მეტი სიტყვის ამოღების უფლება აქვს, ესეა. ვნახოთ შემდეგ თქვენი პირადი საკითხები. Მიუხედავად ამისა, ათიანის ხმლები ამოვიდა. Მოკლედ, ჩემო კარგო, რაც არ უნდა მდგინეული იყოს, ეს ურთიერთობა დასრულდება და დავასრულოთ კიდევაც. Დავასრულოთ, იმიტომ რომ რაც არის დასასრულებელი, ის უნდა დასრულდეს დროულად, მოსაგლეჯი კბილისა არ იყოს, რომ ეს დასრულდეს რა, ეს ნერვიულობა დასრულდეს, ხო ჯობია რა, არც იქით, არც აქეთ, მესმის, კარგად გრძნობთ თავს, გიყვართ, გრძნობები გაქვთ, მიეჩვიეთ, ასე ისე. Magram, როცა პერსპექტივა არ არის. Gadit, jobs, vidre, ai ასეთნაირად energiebi, gaharjot, misken. Aseti, mamakatsi, aseti urtiertobashi, aris tipiuri energo vampiri. Tkvengan igrebs energiebs, da gauptkhildit tkvens unikalur energiebs, romelsaც samparo gaatsudit. Khalkhno, gamoiqenet es energiebi upro svanairat, zvirfasi, ravze shemokmedebistvis, tkveni sakmistvis. Tundat sva urtiertobis amoqebistvis, ratomats ara gamoiqenet es energiebi, rotsa khedavt ro ar gamodis am urtiertobashi, gadadit ekhla svaze, ifikret svarame, kho? Vnakhot sva perspektivebi da chans kidevat sva perspektiva.
სხვა პერსპექტივა ჩანს. Ეს თქვენი დათრგუნულობა მთავრდება. Ექვსიანის კვერთხები ჩანს. Ექვსიანის კვერთხები არის, როცა გაუგებრობა მთავრდება და ასე ვთქვათ, მშვიდობიან მხარეს გადადიხართ. Aba vnachot, eset dasruldez, iknep, kibatonu, eset dasruldeba, aist kveni nerviuloba, da ojahebastan da saertot, seriozul urtiertobis mimart, aist kveni urtiertoba dasruldeba, aist kveni pikrebi uprosarat, kveni pikrebi dasruldeba, da chans kveni schovreba și zalien sa intereso pirovneba. Tskrianis tasebi amudis. Amis paralelurat kvenik magopileba chans, finansuri, materialul donezet kvenik magopileba chans. Nahet, cam ușta că ideva spirovneba. Aba v-a hot randenat seriozul, ia sa da mi-a nit când vis. Arara, e spirovneba, arara, sa tu cano. Și iubesc și o să vin me, anșilba, nacnobi, megobari, anșilba, ojahist, euri, sero. Ეს ამასთან არავითარი კავშირი არ აქვს თქვენს პირადულ ურთიერთობას. Თქვენი პირადი ურთიერთობა უფრო დაკავშირებული აი ამ პიროვნებასთან, ნახეთ, მეფის თასები ჩანს. Აი, გრძნობები, სიყვარული მისგან და სხვა შორის სერიოზული მამაკაცია და რაღაც თანამდებობის პირი, ან შეიძლება რაღაც ხელმძღვანელი, რომელიღაცა დაწესებულებაში ან კომპანიაში. Манипуляция. Манипуляция მოდის მისგან. Tkveni grznobebi misgan, tkveni grznobebi. Nahet, tkveni grznobebi, sheqvarebuli khali amovida. Tkven da mas sheqevardebat ertmaneti, seriozuli grznobebi chans. Es saubari ari mimdinare tsels. Anu erti urtiertoba mtavrdeba da itsqeba akhali. Gadasareli. Vnakhot shevkhedot aba, iki baton aris kheli shemshe tsqalkhesha dinbebi ikneba namdvilat, imitoro Tormeti tu ia hoț, armut inali, telice liho, ai nahet. Tu zis monete bicans, tu zis monete bicitadat aris gamartleba. Gamartleba ela sakmeșit, lis ganmalobași. Gamartleba spadas va sakit hepsi. Da mudit nahot ehla, sami arganis pasohit kentuis. Sami arganis pasohi, rapasohi august kentuis. Sami arganis mișnuluba. Tavrdeba, tavrdeba moglet ragatsai, zalian iseti rtuli periodi mtavrdeba tken tskhovrebashi. Sami arkanis mishnoloba asetia, romelmats achvena tkveni tsarsuli. Tavrdeba ragatsa tsudi da iqeba. Ki batono aset fikrobdi. Nakhet. Tavrdeba es tkveni nerviuloba. Საბოლოოდ მთავრდება და იწყება აი ეს ბედნიერება. ბედნიერების დასაწყისი, მინიშნებები, ნახეთ, სამი არის, სამი არის საერთოდ დასაწყისი, ხო? Აი ჩანს მონეტების მეფე შესანიშნავი მეუღლე, შესანიშნავი მამა. Და მოკლედ მაგარი ძალიან კარგი პიროვნება ჩანს მომავალში თქვენთვის. გაუფრთხილდეთ, შეინარჩუნეთ, ჩქვიანურად მოიქეცით, ალბატონებო. Შეგიძლიათ დასკრინოთ და შეინახოთ ეს სამი არკანი. Da, sadgats mobilurshi sheinakhet, rom tkven titonats ver miagnot, ai es programa imushaveps. Svasats arachvenot. Imushaveps es programa tkventan mimartebashi da ibetnieret da ikharet. Ai eseti iqo tkventvis dgemadeli taros gashla da visaubre titon tarom rats michvena, kho, ai imis mikhedvit მივყევიდა, მივყევიდა. თავიდანვე პირველივე არგანებიდან ამოვიდა პირად ურთიერთობაზე ინფორმაცია. ძირითადად ეთყობა თქვენი საფიქრალი პირადი ურთიერთობის საკითხი იყო და აი ეს წამოვიდა აქაც, ეს იგრძნო აი ამ სიტუაციამაც და აისახა კიდევაც ტაროზე. პირადი ურთიერთობა. Ხო, მოკლედ აი ასეთი ინფორმაცია ამოვიდა, მშვენიერი ინფორმაცია, მინდა გითხრათ, გამოხატეთ თქვენი მადლიერება აი ამ ინფორმაციის საპასუხოდ. Videos ქვემოთ დააწყაბეთ, დალაიქეთ. Თითოეული თქვენი ლაიქი არის ძალიან მნიშვნელოვანი პირველ რიგში თქვენთვის. Როცა აი ასეთი ინფორმაცია მოგეწოდებათ ხოლმე. Პირველ რიგში თქვენთვის, რომ იმუშაოს აი ამა თქვენთან მემართებაში. Თქვენი თითოეული ლაიქი არის მნიშვნელოვანი ტაროსთვის, რომ უფრო ზუსტად ინფორმაცია, ზუსტად მოგვაწოდოს ინფორმაცია.
ჩემთვის რა თქმა უნდა როგორც სამოტივაციო და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის რა ძალიან მნიშვნელოვანია. Რა შეიძლება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. თქვენსავე შეკითხვებზე თქვენივე ჩართულობით თქვენ იქნებით შემკითხველი და მიიღებთ პასუხებს ტაროსაგან. Am informații că nu ne vedem gaptrile boli, anu șei arare boli. Și dacă se înlepcem să telefonis numers ISEU da ISEF, hotiți hrațra, hotiți švidi, švidi sami, otri sami, WhatsApp și Viber și Messenger și Skype și Telegram și șei gizle dami recot, am imesit jo tau 4 sati, tat când tu scaf și avot taro. Minda gesurut ceam te luba pe dinire pe argat opna, tau tis parveluba conodet. Mama vă șehodram de.